გამარჯობა, მე ვარ ტასო დეკანაძე, 15 წლის, ვსწავლობ თამარ სახელობის კერძო სკოლაში. მე აქ მოვედი, რადგან ვიყო საკუთარი თავი და რადგან კიდევ ერთ ნაბიჯით მივახოლდა ჩემს ოცნებას. ჩემთვის სილამაზე ნიშნავს იყო ბუნებრივი, კეთილი და გულწრფელი. აქ მონაწილე ჩემი ასაკის გოგოებს ყველას ვუსურვებ წარმატებას. ვიცი, რომ ეს ნაბიჯები მათაც გამოადგება ცხოვრებაში და მეც. თუ კი ჩემი ვიდეო მოგეწონებათ, ველით თქვენს ლაიქებს. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ნაკაშიძე, 16 წლის, მე-15 საჯარო სკოლიდან. ასევე ვსწავლობ სამხატვრო სკოლაში მოდის დიზაინზე, რათა შევქნა უნიკალური სტილი ადამიანებისთვის. ჩემ მომავალ პროფესიასთან ეს კონკურსი ძალიან ახლოა. ამიტომაც გავრისკე და მოვედი მონაწილეობის მისაღებად. ვიცი, რომ დიდ გამოცდილებას მივიღე. თქვენ კი მხარი დამიჭირეთ და დამილაიქეთ ვიდეო. გამარჯობათ, მე ვარ ნიკოლოზ სანდღულაძე, 13 წლის, ვსწავლობ მე-10 საჯარო სკოლაში. 8 წელი დავდიოდი ცეკვაზე ანსამბლ მართვეში. ვიყავი სოლისტი. ახლა დავდივარ ფეხბურთზე პორტუში და მჯერა რომ წარმატებული ფეხბურთელი გამოვივალ. მინდოდა ჩემ მოთხრობებს ავიხდე. ჩემი დიდი თხოვნაა დამილაიქოთ ეს ვიდეო, რათა გავიმარჯვო. ყველას წინასწარ დიდი მადლობა. მოგესალმებით. მე ვარ ილია სულაბერიძე, 11 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეოთხე საჯარო სკოლაში. მე მიყვარს ხატვა, მათემატიკა და ჭადრაკი. მე მინდა გამოვიდე ადვოკატი. დამილაიქეთ და მხარი დამიჭირეთ. ყველას წარმატებას გისურვებთ. მაგარ პროექტში მოხვდი და თქვენც გელოდებით. მიყვარხართ ყველა. მოგესალმებით, მე ვარ ანა ცეცხლაძე, ვსწავლობ სკოლა მამპალმეში. მე ვსაუბრობ ქართულად და ინგლისურად, ვსწავლობ ფრანგულს და რუსულს. ჩემი ფოტო არის გამოჩენილი ნიუ-იორკის ტაიმს სქვერზე. მე ვარ ნამყოფი შვეიცარიაში და დაინტერესებული ვარ მოდელობით. ჩვენმა ჟიურიშემმა ფასებს თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქვს. გთხოვთ დამილაიქეთ ვიდეო. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ბერიძე, 13 წლის, ქალაქ ბათუმის მეოთხე საჯარო სკოლიდან. ჩემი ჰობია სიმღერა და ცეკვა. ვუკრავ გიტარაზე, ვარ მეგობრული და მიყვარს ურთიერთობა. ამ კონკურსზე იმიტომ მოვედი, რადგან მიყვარს ახალი გამოწვევები და ვფიქრობ, ამ კონკურსში ბევრ ახალ ადამიანს გავიცნობ. ეს კარგი შესაძლებლობაა განვითარებისთვის და ახალი ეტაპის დასაწყებად. მინდა გავხდე ხალხის ან ჟიურის რჩეული, ამიტომ თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო. Гамарджоба. Меня зовут Максим, мне 8 лет. Я из Казахстана. Сейчас я живу в Сакартвело, в городе Батуми. Я учусь в школе Тамариси во втором классе. Я люблю движение, скорость и футбол. На поле я всегда иду к победе и в жизни тоже. Руководитель конкурса меня обожает. Он мне тоже очень приятен. По-моему, мы станем друзьями. А вы, если понравилось мое видео, поставьте лайк. მე ვარ დემეტრე კახაძე, 8 წლის, ვცხოვრობ ბათუმში. ვსწავლობ ნომერ მე-10 საჯარო სკოლაში. მე მინდა გამოვიდე ფეხბურთელი და დიზაინერი. ამ კონკურსში პირველად ვარ და ჟიურის შეფასებამდე თქვენი მოწონების იმედი მაქვს. დამილაიქეთ ვიდეო. Гамарджоба, меня зовут Вероника, я учусь в школе Тамариси, мне 8 лет. Я люблю играть с животными, рисовать, петь и танцевать. Мне нравятся в школе предметы литература, спорт, рисование. Поддержите меня, поставьте лайки. გამარჯობა, მე ვარ ლიზა რამაზაშვილი, ვარ 9 წლის, ვსწავლობ ბათუმის 27 საჯარო სკოლაში. მე დავდივარ ქართულ ცეკვებზე. მე ასეთ კონკურსში პირველად მონაწილეობ და მჭირდება თქვენი მხარდაჭერა. გთხოვთ მობრძანდეთ 17 ივნისს საზაფხულო თეატრში. გელოდებით, მიყვარხართ. მოგესალმებით, მე ვარ ნიცა ბერიძე, 7 წლის. ვსწავლობ ბათუმის მე-6 საჯარო სკოლაში. ამ კონკურსზე მოსვლა კინაღამ დამაგვიანდა, მაგრამ მაინც მოვასწარი. როგორც ყველა ბავშვს, მეც მიყვარს ცეკვა, სიმღერა და გაგიკვირდებათ და გემრიელი საჭმელები. დიახ, ძალიან მიყვარს მსუნაგობა. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დამილაიქეთ და დამიჭირეთ მხარი. ყველას წარმატებას გისურვებთ. მოგესალმებით, მე ვარ ლიზა დუმბაძე, 8 წლის. ვსწავლობ მე-10 საჯარო სკოლაში და ვარ მეორე კლასში. ძალიან მინდოდა ამ კონკურსში მონაწილეობა. ჩემი ჰობი არის ხატვა, ძერწვა, სიმღერები და ვიდეოების გადაღება. წარმატებებს გისურვებთ ყველას დამილაიქეთ. და აქვე დავამატებ, დიდი მადლობა ორგანიზატორ გიორგის. მოგესალმებით, მე თაია ვარ, 11 წლის. მეექვსე საჯარო სკოლაში ვსწავლობ. მე დავდივარ მხატვრულ ტანვარჯიშზე. მხატვრულ ტანვარჯიშზე პროფესიონალურად ვმუშაობთ, რაც შეიძლება ბევრს. არა მარტო ტანვარჯიშში, ასევე სხვა პროექტებშიც მიმიღია მონაწილეობა. ეს კონკურსი ჩემთვის ახალია და განსხვავებულია. მინდა აქაც სცადო საკუთარი ძალები. თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის მნიშვნელოვანია. წინასწარ გიხდით ყველას მადლობას. გამარჯობათ, მე ვარ ელა, ოთხი წლის ვარ, მალე ხუთის გავხდები. ქოქის გოგო ვარ, მიყვარს გადაღება, მიყვარს ცეკვა, სიმღერა. სილამაზის კონკურსში პირველად ვარ. ვიცი რომ ლამაზი გოგოა და იგრძნი ყველა ლამაზი მყავს. წარმატებებს გისურვებთ თქვენ ჩემ საკუთარ დასაც. მიყვარხართ და მილაიქეთ ვიდეო. მე ვარ ანდრია კახაძე, 6 წლის. ვარ ბათუმიდან, ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში, ვარ პირველ კლასში. ჩემი ჰობია ხატვა, ცეკვა და ფეხბურთი. მინდა გამოვიდე ხატვარი. თუ მოგეწონეთ დამილაიქეთ ვიდეო. ნამდვილად მაქვს თქვენი მოწონების იმედი. მე ვარ ელისა ვარშანიძე, 8 წლის. ვსწავლობ მეცხრე საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ცეკვა და ხატვა. ამ კონკურსში პირველად ვმონაწილეობ და ეს ჩემთვის დიდი გამოცდილება იქნება. ვუსურვებ ყველა მონაწილეს წარმატებებს. დამილაიქეთ ვიდეო. მოგესალმებით, მე ვარ თინანო კობიაშვილი, 9 წლის, ვსწავლობ მეცხრე საჯარო სკოლაში. მიყვარს სპორტი, ინტერესები მალე მეცვლება და ახლა კალათბურთით ვარ გატაცებული. ეს კონკურსი ჩემთვის პირველია და მინდა ახალი გამოცდილება მივიღო. თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის მნიშვნელოვანია, წინასწარ გიხდით მადლობას. გამარჯობა, მე ვარ კატალეა დუმბაძე, 10 წლის. ვსწავლობ სკოლა პროგრესში. ჩემი ჰობია კალათბურთი და ცეკვა. სანამ ჟიური შემაფასებს, გთხოვთ თქვენ მომიწონოთ. ეს კონკურსი ჩემთვის ახალი გამოწვევაა და აქაც მინდა გამოვავლინო ჩემი შესაძლებლობები. დამილაიქეთ ვიდეო, თქვენი მხარდაჭერა მჭირდება. მოგესალმებით, მე ვარ ალექსანდრა დუმბაძე, 8 წლის, ვსწავლობ მე-15 საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ცეკვა და სიმღერა. ძალიან მინდა ამ კონკურსში გავიმარჯვო, თქვენი მხარდაჭერა მჭირდება. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ძერწვა, კითხვა და ხატვა. მე ვარ ნუცა შაინიძე, 6 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ცურვა. ჯერ პატარა ვარ, მაგრამ ამ კონკურსზე მაინც მოვედი. ვიცი რომ მოგეწონებით და დამილაიქეთ. თქვენი იმედი მაქვს. მიყვარხართ. მოგესალმებით, მე ვარ ნიოკო სურმანიძე, 11 წლის, ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობი არის ცეკვა. მე როდესაც მოდელობა შემოვთავაზეს, ძალიან გამიხარდა. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგის. გთხოვთ, გააზიაროთ და დამილაიქოთ ვიდეო. მიყვარხართ. მე ვარ ნინი შაინიძე, 8 წლის. ვცხოვრობ ქალაქ ბათუმში. ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ცურვა და ცეკვა. ვარ ძალიან პოზიტიური და მხიარული. ამიტომ მაქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი. სანამ ჟიური შემაფასებს, თქვენ დამილაიქეთ. მიყვარხართ.